დრონი აქვს მოხვედრილი რომ რაღაც ნაწილები დარჩებოდა ნამდვილად. ასე რომ იძაბება ვითარება, აშკარად იძაბება, რა თქმა უნდა ლუკაშენკოს არანაირად არ აწყობს ახლა საომარი მოქმედებები, ალბათ ყველაფერს იზამს არ ჩერთოს ომში, მაგრამ ჩვენ გვაქვს 22 წლის გამოცდილება, როცა ბელარუსის ტერიტორია გამოყენებული იყო ომისთვის. ჩერნობილზე იყო შეტევა, ხო? ასე რომ ესეც მნიშვნელოვანია, ახლა თვითონ შეიარაღებული ძალები ბელარუსის რაღაც გადამწყვეტი მნიშვნელობის არ არის, მაგრამ თვითონ ყურადღების გადატანა ხდება რესურსის გადანაწილება. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ამ ვითარებაში საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე თუ იზრდება საფრთხე, ხა მე რა თქმა უნდა სამხედრო ლოგიკას ვერ დავიკვეხნე, მაგრამ აი როგორც ვიგეთ მოქალაქეს, როდესაც ამ ვითარებაში ესე რაღაცა ინფორმაციები ფრაგმენტულად მესმის, ძალაუნებურად უკავშირებს შექმნილ ვითარებას. იგივე ეს რუსეთის მხრიდან გაზრდილი ანექსიის საფრთხე ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიებიდან. გვარი არ მახსოვს ახლა ვერც მომძებნი და ამაზე თავსაც არ შევიწუხებ. ოკუპირებული აფხაზეთის ეგრეთ წოდებული ოპოზიციის ერთ-ერთი წევრის მუქარა რომ თუ არ ვცდები 1000 დრონი შეგვიძლია გავაგზავნოთ საქართველოში და ლუგარის ლაბორატორიასაც კი მივწვდეთ. ეს ყველაფერი შემთხვევითია თუ შესაძლებელია რაღაცა კავშირები ვიპოვოთ იმ ვითარებასთან, რომელიც დღეს რუსეთს აქვს. თქვენ გადაცემაში ერთი თქვი რომ შესაძლებელი საფრთხეზე და სულში დავდივედი იმაზე პანიკის დათესვისთვის. პანიკა ის კი არ არის რომ რაღაც შეიძლება მოხდეს, პანიკა ის არის რომ რაღაცა რომ მოხდეს, შენ ამისთვის უნდა იყო მზად. ეს არის საფანიკო თორე ის რომ შეიძლება მოხდეს, ამას ვერ გამორიცხავს ვერავინ, მithumetes ესეთ რეგიონში როგორც საქართველოს იმყოფება. თქვენს ნათქვამს დავუმატებდი ასევე იმ დრონებს, რომელიც გადასცა რუსებმა, მაგალითად იგივე სამხრეთ ოსეთის დე ფაქტო ხელისუფლებას, ხო? ოპტიკობოჭკოვანი დრონები, რომელიც გადაეცათ და ისე იგივე ოპერატორების მომზადება ტერიტორიაზე. ძალიან საწყენია ის, რომ აი ვიღაცა ბოდიში და ძონძი იმიდან აფხაზეთიდან იმუქრება, რომ აი ამდენ დროს ავაფრენ და გამოუშვებ. თავის თავს მიხედონ ჯობია, სანამ საერთოდ გარუსტებიან ესე შემიძლია თქვა უკაცრავად ესე ემოციისთვის. ხო, არა, აბსოლუტურად მესმის და არც მოგიწოდებთ კორექტულობასგან, თქვენზე უარეს ფიქრობდი. მაგრამ ფაქტი ის არის, რომ ამის სათქმელი არ უნდა ქონდეს, ამის შეძის არ უნდა ქონდეს პიროვნებას, ხო? და ნუ რეალობა არის ის, რომ ალბათ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ ქართველი ჯარისკაცი ბევრგან მithქვე და ყველგან გავიმეორებ, სადაც მიქნებ. ქართველი ჯარისკაცი, რაც კი მინახია 32 წელიწადი, 31 ნახევარი სამხედრო სამსახურში ყოფნის დროს, რაც კი მინახია არათუ ნაკლები, უმეტესიც კი არის. ბრიტანელი იქნება, ამერიკელი იქნება, არ ვიცი, თურქი თუ სხვა სამხედროსთან შედარებით, მაგრამ თუ გვინდა ჩვენ ამ ჯარისკაცის გვერდში დგომ, მათო სოციალური დახმარებები არ არის. ჯარისკაცი უნდა აღჭურვოთ და მოვამზადოთ ისე, რომ ის მიდიოდეს 60-იანი შესასრულებლად და ცოცხალი დაგვიბრუნდეს უკან. ამიტომ ჭირდება მას, როდესაც დღეს 15 კილომეტრიდან ვიღაცა უკაცავა და სამხედრო სამედიცინო კომისიისგან შეიძლება თავის დროზე დაბრაკული ზის და ტყეტერფიანობის გამო დაბრაკული ზის და დრონით იქიდან დრონით გაფეთქებს, ეს არ უნდა იყოს. ჩვენი ჯარისკაცი უნდა იყოს მომზადებული. აი ეს არის. ანუ ქართული ჯარის ბრძოლის უნარიანობა ახლა არ არის მოწოდების სიმაღლეზე ამის თქმა გინდა. ვერ გეტყვით, არ ვიცი. სამწუხაროდ რატომაც ძალიან დაფარულია ეს ყველაფერი, მაგრამ რო ავიღოთ ბიუჯეტები და ეს არ არის ფარული ის ნებისმიერ იმაში ვიკიპედიაში შესვლა ყველაზე ნაკლები ბიუჯეტი რეგიონში საქართველოს აქვს. და ბიუჯეტი არის იგივე ჩამონათვალი აღჭურვილობის, რომელიც არის გაცლებით უფრო მეტი აქვს იგივე აზერბაიჯანს და იგივე სომხეთს. შეიარაღებული ძალების რაოდენობა რაჩვენები ღია წყაროებიდან კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ღია წყაროებიდან ყველაზე მეტი აქვს აზერბაიჯანს, შემდეგ მოდის სომხეთს, შემდეგ მოდის საქართველოს რეგიონში. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არა რაოდენობა არ არის ხარისხი, მაგრამ ხარისხი თუ გვინდა იმ ქართული მებრძოლის გვერდზე დგომა თუ გვინდა, ჩვენ უნდა აღჭურვოთ ისე, რომ არ შეძლოს 60-იანი შესრულება და ცოცხალი დაგვიბრუნდეს უკან.